Is Rida Bulebebir has its Vajab Shawala, Metramet Sauk Unishita, Otsamerte, Sauk Unishi, Actual Ridamish Nolovania. Am Sit Obit Mimarta, Bizina Ivanishuma, Charles Shivajab Shawala, Sahmuzomis, as she shared Rebel Adamianeps, Charles Shivajoba, Bizina Ivanishuli, dressed Tartuli, Otsnabis leader of Taner Tachavita. Guess what the Mertes Augunishi, Rosa Chen Stilot, Europoli Pasolovata Gazerebit, Tariarebit. Გამოვკვეთოთ ჩვენი ევროპული გზა და ვამტკიცოთ რომ ჩვენ პოლიტიკურად ვისწრაფით ევროპული ფასეულებისაკენ 21 საუკუნეში ვაჟამ ჩვენმა ვაჟამ ეს 19 საუკუნეში ეროვნული წაღიდან წამოსული პრიორიტეტებით მისი ფრაზებით გვაჩვენა რომ ჩვენ არა მარტო პოლიტიკურად და გეოგრაფიულად არამედ მენტალურადაც ევროპის ღირსეული ოჯახის წევრები ვართ. Ჭეშმარიტად, ვაჟას გზით და ვაჟას სიბნით ჩვენ აუცილებლად მივახცევთ და ავიხდენთ ქართულ ოცნებას. Დღეს ვაჟაობა წელსაც ტრადიციულად იმართება. ჩარდოლში სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი. დაიმართება დოღი, რომელიც ყოველწლიური ტრადიციაა. დოღზე ერთმანეთს ადგილობრივები ეჯიბრებიან და შემდეგ მთელი წელი გამარჯვებული სტატუსს ატარებენ. დაგეგმილია ასევე ფოლკლორული ანსამბლების კონცერტი და ხრიდოლი. დასული წელი ვაჟებშაულას 150 წლისთავთან დაკავშირებით იუნესკომ ვაჟასლად გამოაცხადა. ის ასევე შესულია იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში. დღესასწაულთან დაკავშირებით ვაჟას სამშობლოში სტუმრები მთელი საქართველოდან ჩავიდნენ. Მნიშვნელოვანია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად ვეურთიერთოთ ვაჟებშაველოს. ვაჟებშაველოს არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არამედ ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ მსოფხედველობას, ცოცხალ შინაგან კონსტიტუციას. წელს მიუძღვენით მხატვარ კალიგრაფის და კავშირის მიერ ორგანიზებული აქცია ვაჟას 14 პოემა კალიგრაფისტების, კალიგრაფების ნამუშევრებში. ეს არის მართლაც უნიკალური აქცია, პირველი პრეცედენტია საქართველოში. კიდევ ერთხელ ადასტურებთ ამის, რომ ვაჟა მსოფლიოს და სამყაროს მოქალაქეა და არამარტო ქართველების სიმდიდრე.